ამ ვიდეოში დავიწყებთ ფიქს იმაზე, თუ როგორ შეიძლება იყოს ALC thread-ის ბუნებრივი რეაქცია. წინა შემთხვევებისგან განსხვავებით, ამჯერად ორივე კომპონენტი, L-იც და C-ც გვაქვს thread-ში, ამ შემთხვევაში რეზისტორები არ გვაქვს ამ thread-ში, მხოლოდ L და C კომპონენტები არიან, ანუ ინდუქტორი და კონდენსატორი. და ეს იმას ნიშნავს, რომ გვაქვს ორი ენერგიის შემნახველი ელემენტი. ანუ ორი კომპონენტია, რომელსაც შეუძლიათ ენერგიის შენახვა. და როგორც ვიცით, კონდენსატორის შემთხვევაში ენერგია ინახება იმითი, რომ როდესაც კონდენსატორი არის დამუხტული, მასზე არის რაღაც მუხტი Q. ზედა ფირფიტაზე არის დადებითი მუხტი Q, ქვედა ფირფიტაზე არის ნეგატიური მუხტი, იგივე რაოდენობით და ეს იძლევა იმ ენერგიას. და ასევე გვაქვს ინდუქტორი, რომელიც ენერგიას ინახავს მასში არსებული მაგნიტურ ველში, როდესაც დენი იწყებს მოძრაობას აი ამ ინდუქტორის ხვიებში, წარმოიქმნება მაგნიტური ველი და აი ამ მაგნიტურ ველში, რომელიც შემდეგნაირად გამოიყურება, ინახება ენერგია. ასევე ვიცით, რომ რადგან კონდენსატორზე გვაქვს გარკვეული მუხტი Q დაგროვილი, ეს იმას ნიშნავს, რომ გვექნება ასევე ძაბვა, რომელიც იქნება ტევადობა გამრავლებული, უბრალოდ მუხტი იქნება ტევადობა გამრავლებული ძაბვაზე. და რადგან Q არ არის ნულოვანი ნიშნულობის მატარებელი, შესაბამისად V-ც არ არის ნულოვანი, რადგან ტევადობაც არ შეიძლება იყოს ნულის ტოლი. და ამ შემთხვევაში გვაინტერესებს რა მოხდება, თუ კი საწყის მდგომარეობაში რაღაც Q, ანუ როდესაც T უდრის 0-ს, კონდენსატორზე Q გვაქვს, ანუ არის 0-ზე მეტი და შესაბამისად გვაქვს საწყისი ძაბვა, რომელიც მოდებულია კონდენსატორზე, აი ეს ძაბვა. და ამისი საწყისი მნიშვნელობა იქნება V0-ის ტოლი. ანუ V, როცა დრო უდრის 0-ს, იქნება V0-ის ტოლი. და ჩვენ გვაინტერესებს, როგორ მოიქცევა VT. და ასევე გვაინტერესებს, როგორ მოიქცევა დენი, რომელიც აი ამ წრეში გაივლის და დენის აღსანიშნად, მიმართულების აღსანიშნად ავირჩევთ აი ამ მიმართულებას, რომელიც იქნება კონდენსატორში ზევიდან ქვევით გაივლის და შესაბამისად უბრალოდ ინდუქტორში გაივლის ზევიდან ქვევით და კონდენსატორში გაივლის ქვევიდან ზევით. ეს იქნება ჩვენი I. და ამ ვიდეოში შევეცდებით, რომ ვივარაუდოთ რა იქნება აი ამ ორი V-ის და I-ის ფორმა. მაგრამ არ გავაკეთებთ ამას მათემატიკურად ზუსტად, უბრალოდ ინტუიციურად შევეცდებით, რომ მივყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ რა ხდება აი ამ წრეში და დავაკვირდეთ, როგორ იქცევიან V და I. და ამისთვის პირველ რიგში დაგვჭირდება ის განტოლებები, რომლებიც აკავშირებენ V-ს და I-ს აი ამ ორი კომპონენტისთვის. ინდუქტორისთვის გვაქვს მოცემული, რომ ძაბვა არის ინდუქციურობა გამრავლებული დენის პირველ წარმოებულზე დროში, ანუ დენის დახრილობა დროში. და ასევე გვაქვს კონდენსატორისთვის დენი, რომელიც უდრის ტევადობა გამრავლებული დახრილობას, ძაბვის დახრილობაზე, CdVdt. პირველ რიგში რაც გავაკეთებთ, არის რომ წარმოვიდგენთ, რომ ჩვენი წრედი აი აქ არის გაწყვეტილი და გვაქვს რაღაც ჩამთვლელი. და ეს ჩამთვლელი არის გახსნილი, ანუ არანაირი მუხტი არ მოძრაობს სისტემაში და როგორც შევთანხმდით, საწყის მდგომარეობაში გვაქვს V, რომელიც არის V0-ის ტოლი, ანუ აი ეს ძაბვა, რომელიც მოდებულია კონდენსატორზე, იქნება V0. და რა თქმა უნდა, ასევე შეგვიძლია, რადგან დენი არის ვერ იმოძრავებს გახსნილ წრეში, შეგვიძლია ვთქვათ, რომ I-ც დასაწყის მომენტში, ანუ როდესაც T უდრის 0-ს, იქნება 0-ის ტოლი. და როგორც სხვა წრედების შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც რაღაც მომენტში ჩავკეტავთ წრეს, დენს შეიძლება რომ იმოძრაოს, განიმუხტოს ჩვენი კონდენსატორი, რომელიც ამ შემთხვევაში დამუხტულია და აი ამ რეაქციას, იმ ფორმას, თუ რაც ექნებათ V-ს და I-ს, ვეძახით ბუნებრივ რეაქციას და შემდეგ ვიდეოში განვაგრძობთ ამაზე მსჯელობას.